Эстафета. Элена Билихозис спортивный ток-шоу. Эстафета. Მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-шоу ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი, ოლიმპიური ჩემპიონი ქალბატონი ნინო სალუქვაძე. შემოგვიერთით 240-91-92, 240-92-92 კითხვას და მოსაზრებას კი ჩვენს ვებგვერდზევით. Თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ესტაფეტა, სპორტული ток-шоу, რადიო პირველ არხზე, ყოველ საღამოს 8:10-ზე. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო, ელენე ბილიხოძის გადაცემებში. Кавотонино, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ცოტნეს წარმატებას 2018 წლის პირველი ჯილდო საკმაოდ მნიშვნელოვანი. მოდი თავდაპირველად ცოტნეზე ბრძანეთ და შემდგომ უკვე ჩვენს გოგონებზე რომლებიც ფინალში გავიდნენ. მოგესალმებით ყველას. როგორც მსმენელებს ასევე ელენე. Მადლობა, მოგესალმებით. ძალიან გახარებულები ვართ, რადგან ეს საერთაშორისო ტურნირი მიუნხენის, რომელიც ტარდება ყოველწლიურად ტრადიციულად, ითვლება არაოფიციალურ მსოფლიო ჩემპიონატად. თან ძალიან კარგი გამოცდილება არის ევროპის ჩემპიონატის წინ, რომელიც აქვე თებერვალში, 15 თებერვალს იწყება. წავედით ცირე შემადგენლობით, ძირითადი ჯგუფი იყო ახალგაზრდების ორი გოგო და ვაჟი, რომლებიც ემზადებიან ბუენოს-აირესის ოლიმპიური თამაშების ალიცენზიო ტურნირისთვის, ასევე ევროპის ჩემპიონატისთვის და სამი დიდი სპორტსმენი, მე პირადად, ლევან ქადაგიძე და ცოტნე მაჭავარიანი, რომელიც უკვე გადავიდა დიდებში, იმიტომ რომ 21 წლამდე არიან ჩვენთან იუნიორები, ესე იგი ახალგაზრდები, დანარჩენი უკვე ასაკს აღარა აქვს მნიშვნელობა, 21 წლის იქნები თუ 50, ასე რომ იასპარეზა მამაკაცებს შორის, ჯერის კიდე 20 წლისაა და კარგი შედეგით შევიდა ფინალში. ფინალამდე ის იყო მესამე და ვიცით რომ ახალი წესების თანახმად ფინალში ნოლდება შედეგები და იწყება მარაფონი, რასაც ქვია, იმიტომ რომ 24 გასროლის შედეგად ვლინდება ჩემპიონები, პრიზიორები და საუკეთესო 8 სპორტსმენი. ძალიან რთული შემადგენლობით შედგა ეს ფინალი, აქ მონაწილეობდნენ მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონები, იაპონელი მაცუდა, ასევე სერბი მეკესი, რომელიც ძალიან ძლიერი სპორტსმენი, რუსი სპორტსმენი, ფრანგი, უკრაინელი, რომელმაც მეორე ადგილი აიღო, ესეც ახალგაზრდა ბიჭია შედარებით და აი ამ ორუმ ტრიალში, რასაც ქვია, ნელა-ნელა გამოეთიშნენ, ფრანგი გავიდა მერვეზე 10 გასროლის, 12 გასროლის მერე, ყოველი ორი შემდგომი ორი გასროლის მერე შემდეგი სპორტსმენი ვარდება უარესი შედეგით. თავიდან ცოტნე ვერ დაიწყო კარგად, ცხრიანები ცოტა შორს ჰქონდა, მაგრამ ნელა-ნელა ის მეოთხე ადგილიდან მიიწევდა წინ და ბოლოსკენ უფრო ბოლო 10 გასრულა, ესე იგი ძალიან წინვალეთ ჩაატარა. სულათიანები გააკეთა თან ცენტრალური, ამას კუჩი მისდევდა სულ რაღაც 9-10-ით ბოლო გასროლაზე ჩამორჩებოდა უკრაინელი კარასტილოვი და აი ბოლო გასროლა კარასტილოვი 10 და 7 გააკეთა, თითქმის მთლად ცენტრალური 10-იანი და ცოტნემაც 10-იანი 10 და 1 და ამიტომ 0.3, აი როგორი რთულია მოგება წაგება, ისე ახლოს არის ერთმანეთთან, უკვე ქულაზე აღარ არის ლაპარაკი, აქ მეათედებზია და 0.3 მეათედით მოუგო ყველა და ძალიან გაგვახარა. არ ვერ ვიფიქრებდი, ჩვენი დავალება იყო მას თავისი შედეგი ეჩვენებინა, რასაც აკეთებს ვარჯიშებზე, გამყარებინა თვითდაჯერებულობა და ფინალში გამოცდილება მიიღო. შესულიყო ფინალში, ესე იგი 8 საუკეთესო სპორტსმენში. შევიდა ეს დავალება მან კარგად შეასრულა და შემდგომ რაც დავავალეთ, რაც უნდა ემუშავა თვითონ ფინალის დროს, იმას მიაქცია ყურადღება და გამოვიდა თავისი საქმე გააკეთა და დარჩა
დაამყარა, მაგრამ რადგან ეს არ იყო მსოფლიო თასი, ევროპის ჩემპიონატი და მსოფლიო ჩემპიონატი, არ ჩაეთვალა, მაგრამ ისე მთლიანი შედეგი მსოფლიო რეკორდი იყო. Da, imedia amas Evropis čempionatze gaaket. Oi, kha es zalyan rtuli satkmelia, imito ro kho geobnebit 8 saukotesoshi gvaqs pretenzia ro tavisi shedegit unda moxtes, magram finalshi rogor ikneba zalyan rtuli satkmelia tsinasar. Usurveb, ratkma unda ro man kargi shedegia chvenos moxtes finalshi da finalshi mere tan es ninaobas gaaketa dedikos meuzuna kargi sachukari. Es gvara tu namduat kargi sachukari. Elo titka, ai rogor iqo emotsia ეს მოლოდინი ყოველი გასროლის შემდეგ. ეცით რა არის, მეორე დღეს ქონდა მეორე სტარტი ჩვენ ამ შეჯიბრს, რატო ვიყენებთ საცდელად, იმიტომ რომ ერთი შეჯიბრის დროში ორი ტარდება. მეორე დღეს დილიდანვე ქონდა მას მეორე სტარტი შეჯიბრი და უბრალოდ მითხრა ბავშვმა, რა ვქნე, ძალიან ემოციების გამო ღამის 3 საათამდე ვერ დავიძინე, არ გამხარებოდაო. მესმის მისი მეორე დღეს კარგი შედეგია ჩვენ, ისიც არ არის ჩავარდნა, მაგრამ ნუ არ ეყო იმისთვის, რომ ფინალში შესულიყო. ეს ჩეულებრივი ამბავია, ხა ყოველ შეჯიბრზე ვერ მოთხოვ ადამიანს, რომ უმაღლესი ქულები აჩვენოს. მაგრამ მანამდე დიდი სიხარული გოგონებმაც მოგვიძღვნეს, რადგან წინა დღეს ჩემმა გოგოებმა, რომლებიც 2000 წელში არიან დაბადებულები და პატარები არიან, 17 წლის 21 წლამდე ახალგაზრდებში მონაწილეობა მიიღეს და ორივე მოხვდა ფინალში. ერთადერთი ქვეყანა ვიყავით, რომელსაც ჰქონდა ორი წარმომადგენელი ყავდა ფინალში. მერვე და მეხუთე ადგილზე გავიდნენ, მაგრამ ეს დავალებაც, რომ ისინი ფინალში უნდა მოხვედროდნენ, შეასრულეს. როგორ იქნება ეს ამზადისი, ქავედონინო, ევროპის ჩემპიონატისთვის? ევროპის ჩემპიონატი ძალიან მალე მოდის, სამწუხარო ჩვენ დრო დიდი არა გვაქვს, მაგრამ სამზადისი დიდი ხანია დაწყებული გვაქვს. ჩვენ ორჯერ გავიარეთ შეკრება თელავში ნოემბრის თვეში და დეკემბრის თვეში, რომელიც ადრე ეს ფუნება არ ქონდა. და ეხლა ჩვენ ბაქოში მივდივართ, რატო მივდივართ ბაქოში, რატო ისევ თელავში არა? იქ არის კომპიუტერული დანადგარები, ისეთივე დანადგარები, როგორიც არის ევროპის ჩემპიონატზე. და ამიტომ გვაწყობს, რომ ცოტა ეს 9 დღიანი შეკრება გავიაროთ უკვე ნორმალურ ისეთ პირობებში, რომელიც მიესადაგება მაღალ კლასს. მაგრამ არ ჩაულია თელავის შეკრებებს, შედეგი გვაქვს და ნახოთ. მგონი პრეტენზია გვექნება, რომ ბუენოს აირესში რამოდენიმე ლიცენზიას ავიღებთ. ბავტონინო, ვინ იქნება ევროპის ჩემპიონატზე გუნდის შემადგენლობა? სამწუხაროდ გუნდში არის 3-3 ადამიანი, როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში, გოგონებში და ვაჟებში. სამწუხაროდ ჩვენ გუნდი არ გვეყოლება. 3 ადამიანი იმ დონის, რომ ევროპის ჩემპიონატზე გამოვიყვანოთ და არ შევწყვეტ და შედეგი ქონდეს საშუალო მაინც, ესე არ არის. 2 გოგო გვეყოლება, 1 ვაჟი, 2 მამაკაცი და 1 ქალი. აი ეს 3-3 ადამიანს ვერ ვაგროვებთ. სამწუხაროდ დღევანდელი მოცემულობა ესეთია. განა არა ყავს, ყავს ჩვენ სპორტსმენები, მაგრამ ჯერ ახალი დაწყებული აქვთ, არ არიან ისე მომზადებული, რომ ევროპის ჩემპიონატზე მივცეთ მათ საშუალება გამოვიდნენ. მათ ჯერ სხვა შეჯიბრებებში უნდა მიიღონ მონაწილეობა, გამოცდილება აკრიფონ და ეს შემდეგ დავაყენოთ გუნდში. თქვენს გამოსვლაზე რა სიტყვით? ჩემ გამოსვლაზე პირველ ეს წესით შეგვეცვალა, ჩვენ გაგვათანაბრეს მამაკაცებთან და ადრე თუ 40 გასროლას ვისროდით, ეხლა უკვე 60 გასროლას ვისვრით, როგორც ჩვენ ქალები, ასევე ახალგაზრდა გოგონებიც. მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი დატვირთვა იქნება განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის და ერთგვარად საცდელი იყო ეს ჩვენთვის. პირველ სტარტზე შედარებით ნაკლები შედეგი ვაჩვენე, მეორეზე უფრო უკეთესი, მაგრამ ფინალისტვის მაინც არ მეყო. მზადება კიდევ მიმდინარეობს, იცით, რომ რთული პერიოდი გამოვიარეთ, გონდა ფედერაციაში არჩევნები, სანამ დავლაგდით, სანამ ეს თან სამინისტრო შეერთდა და არც დღესაც არ ვიცით ბიუჯეტი რამდენი გვაქვს, როგორ გვაქვს, ამიტომ ეს ყველაფერი ჩემ თავზე გადაიარა, ამ ყველაფერმა საორგანიზაციო მხარემ და ცოტა რთული იყო.
მომზადება უკეთესად. დიახ, ქაოტონინო, ჩვენ ვისაუბრებთ წლის გეგმებზე, მაგრამ ხვალინდელი დღის მნიშვნელოვან მოვლენაზეც ვთქვათ, თქვენ ხართ იუბილარი და ხვალ ძალიან სამ ისეთი წარმომადგენლობით და წარმატებული სპორტსმენი ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში, ძალიან ბევრი ქვეყანა ინატრებს და უბრალოდ სტუმრის სტატუსით ყოფილიყვნენ და ისინი ჩვენთან ჩამოდიან, იქნებიან და ჩვენს მწვრთნელებს სემინარსაც კი ჩაუტარებ. ეს მართლა სასიხარულო ამბავია, იმიტომ რომ ვინც თვალს ადევნებს ჩემს კარიერას, ყველა მიცის იასნას ეკარიჩის გვარი და სახელი. თან პირველად ჩამოდის ჩვენ. პირველად ჩამოდის, თია ხუარი ვერ მითხრა, ვერც მან, ვერც მარია გროზდევან ბულგარეთიდან და ვერც გერმანელმა დორისურენ მუნგბაიარ. მონგოლიკო გუა ეს ჯერ მონგოლეთის სახელით გამოდიოდა, ახლა გერმანიის, მაგრამ ჩვენ მოვდივართ, ესე იგი ძალიან დიდი ხანია, ვიცნობ 20 წელი ალბათ ერთმანეთს ვიცნობთ, მეგობრობთ ერთმანეთთან და მარტო მეტოქეები არ ვართ ჩვენ ერთმანეთის. იმდენად ვენდობი მე ამ ადამიანებს, რომ აი ჩემი შვილიც ესე რომ ვთქვათ, რომ წავიდეს მათთან მოსამზადებლად, თვალდახუჭული ვენდობი. აი ესეთი ადამიანები ჩამოდიან, რომ ხარი დაგუჭირონ, ხარი დაუჭიროს ჩვენ სპორტის სახეობას, ჩვენს ქვეყანაში, რომ აღორძინდეს და იქნება იმ მიაქციოს ყურადღება, მაგრამ ესეთი პრეცედენტიც, რომ ამდენი ლეგენდა ერთდროულად ჩამოდის და ლეგენდა მასში ძლობს. და ლეგენდა მასში. აი ჩვენ 4 გოგოზე მოდის 15 ოლიმპიური მედალი. 15. 5 აქვს იასნას, 5 აქვს მარიას, 2 აქვს დორისურენს და 3 აქვს მე. აი 15 ოლიმპიური მედალი ჩამოდის ხვალ ჩემთან სტუმრად. ჩვენთან საქართველოს ეწევა. მინდა რომ ყველანაირად ვაჩვენოთ და დავათვალიერებინო, ჩვენს მწვრთნელებსაც გავუწევენ თავისებურ სემინარს ჩაუტარებენ, მაგრამ უფრო იმიტომ რომ ხარი დაგუჭირონ, რომ ჩვენი სპორტის სახეობა ამ ქვეყანაში აღორძინდეს. და ქაოტონინო, ისინი ვთქვათ, იასნას გარდა იყვნენ ჩვენთან ჩამოსულები რიო დე ჟანეიროს წინ, ემზადებოდნენ. აი როგორი იყო მათი შთაბეჭდილებები და ვთქვათ, აი ეს სამზადისით რამდენად კმაყოფილები იყვნენ? რიოს წინ, როდესაც მარიასაც და დორისურენსაც არ ჰქონდა ლიცენზია აღებული, მათ გადაწყვიტეს, რომ ჩვენთან ჩამოსულიყვნენ და მომზადება გაევლოთ საქართველოში, მაგრამ ცოტა დააგვიანეს, ძალიან ცოტა ხნით ჩამოვიდნენ ბოლო პერიოდში. იცით რომ მზადება ეხლა გინდა თუ არა ერთ შეჯიბრზე აიღოს ლიცენზია, ბოლო შეჯიბრი იყო დარჩენილი, ესე არ ხდება, ამას უნდა გეგმა ზომიერად, როგორც კი დამთავრდება ოლიმპიური თამაშები, მეორე დღიდანვე იწყება მზადება შემდეგი ოლიმპიური თამაშებისთვის და ამათ მოინდომეს ბოლო წუთებში და ესე არ ხდება. ახლოს იყვნენ ლიცენზიასთან, მაგრამ ვერ შეძლეს, დარჩნენ ოლიმპიადის გარეშე. ვარცი იასნას მიუღია მონაწილეობა, მას კი ჰქონდა ლიცენზია, მაგრამ ისმა ქვეყანამ გადაწყვიტა, რომ ეს ლიცენზია არის ქვეყნისთვის. პირადად კი იღებს სპორტსმენი, მაგრამ პირადი ლიცენზია არ არის, არის ქვეყნისთვის. ამიტომ იქ კონკურენცია ძალიან დიდია, ძალიან ძლიერი გუნდი ყავს სერბეთს, გოგონების, ვაჟების, თოფსეც, პისტოლეზეც და კონკურენციის შედეგად მწვრთნელებმა გადაწყვიტეს, რომ სხვა სპორტსმენს მიიღო მონაწილეობა. თუმცა ალბათ მაინც რაღაც ერთგვარი შეფასებები იყო აი ჩვენს მოზარდებს, როდესაც აკვირდებოდნენ პირველი მათ შთაბეჭდილებები საქართველოს. ძალიან სხვათაშორის ყველა გვალეში კოსტუმ მემეჩვენება, ესე არ ვიცი, სანამ ჩემ სპორტსმენთან მივალ ამ მოლოცვების მიღებას ვერაუდივარ, მე მილოცავს ყველა. თუმცა ქუთაისში ემზადებიან სპორტსმენები, სხვა კლუბში ჩვენთან ემზადებიან, მაგრამ ყველა თვლის, რომ ეს ნინოს ბავშვები არიან, ნინოს ბიჭები, ნინოს გოგოები, ყველა ესე იცნობს. ნამდვილად ესე არის. შეკრებებზე რა თქმა უნდა მე და мама ვართ ძირითადად, ვინც ვავარჯიშებთ ამ ბავშვებს და შესწორებები თუ სხვანაირი დარიგებები ჩვენგან მიდის და შედეგიც არის. რამდენ შეკრებასაც წავიღვანთ, შემდეგ შედეგს აჩვენებენ ეს ბავშვები. ანუ ეს მოზარდები, ქაოტონინო, არის თქვათ ეს ის თაობა, ვისაც შეუძლია რომ გააგრძელოს? მასალა კარგია, მაგრამ მათ ხელი შეწყობა უნდა. შრომა არის საჭირო, თავდაუზოგავი შრომა.
ჩემებს ბავშვებს ყოველთვის ვარიგებ, რომ სანამ კბილებიდან ოფლი არ გაგივათ, მანამდე შედეგი არ იქნება და თუ იშრომებთ, შრომა არ დაიკარგება. აი ეს არის რომ თან ეს მინდა ვთქვა აღნიშნო, რომ ცოტნე ჯარშია ეხლა. ჯერჯერობით კიდევ ჯარისკაცია და ოდესაც მორიგე არის ხოლმე 8 საათზე უნდა იყოს ადგილზე, მაგრამ 5 საათზე გასაღებს მართმევს, აღებს ტირს, ვარჯიშობს და მერე მიდის სამორიგეოდ. ანუ ამ ეს პრივილეგია მასე არ მოქმედებს, რომ არის ეროვნული ნაკრების წევრი, ეს არის? ხეს უწყობენ, რა ვთქვა, უღრმესი მადლობა მინდა მარტო მოუხადო მის ხელმძღვანელობას, იმიტომ რომ შეკრებებზე და შეჯიბრებებზე უშვებენ და ამაში ძალიან გვერდით მიდგანან. ესეც უნდა იყოს, მე მგონი, მაგრამ ყოველას ალბათ საჭიროა გადაუხადო მადლობა, რადგან მათაც მიუძღვით წვლილი ამ ბავშვის წარმატებაში. გავიტონინო, აი რამდენად რთული, არაერთხელ გვისაუბრია, მაგრამ მაინც, აი ყოველი შეჯიბრის შემდეგ თქვენ ხედავთ სხვა ცოტნეს, სხვა შემართების ყმაწვილს. აი რამდენად რთულია, როდესაც დედის თვალით აფასებთ ამ ყველაფერს? უკაცრავად, მაგრამ ჩვენ როდესაც ვართ მაგრამ მაინც ხაზზე და საერთოდ სასროლეზე, იქ დედა, мама, ბებია, ბაბუ არ არსებობს, იქ არის სპორტსმენი და მწვრთნელი. ესე გავიზარდე მეც, რადგან мама იყო ჩემი მწვრთნელი და არის, მაგრამ ცესხლის ხაზზე სასროლეზე სადაც ვართ, იქ არ არსებობს არც мама, პირიქით უფრო მეტი ზეწოლა მქონდა მე და ასევე არის ცოტნეც, იმიტომ რომ მე არ მინდა ვინმე თქვას, რომ ეს რაღა მისი შვილია, ამიტომ რაღაც პრივილეგირებული იყოს ან შეკრებებზე ან შეჯიბრზე, არავით არის. სანამ თვითონ არ მიაღწია შედეგს და არაჩვენა და დაიმსახურა, მანამდე არც შეჯიბრზე არც შეკრებაზე მე ცოტნე არ წამიყვანია. თუმცა მაინც არის ალბათ რაღაც განსაკუთრებული ემოცია, ხო? რა თქმა უნდა, ეხლა როდესაც თუნდაც აი მარტო ვოცნებობდი, რომ ჩემს გარდა ვინმე მოხვედრილიყო ფინალში, ჩემს გარდა ვინმეს აეღო მედალი და ეს რა თქმა უნდა ძალიან გამეხარდა ნინო ხუციბერიძემ შარშან წინ, რომ ევროპის ჩემპიონატზე მეორე ადგილი დაიკავა, ვერცხლის მედალი აიღო ახალგაზრდებში. აი ისე გამეხარდა, რომ აღარაფერს აღარ დავეძებდი. მეორე დღეს კი ცოტნემ ლიცენზია აიღო ოლიმპიური თამაშების რიოსთვის. აი ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ ორი ლიცენზიანტი არაზუს არ ყოლია და ეს რომ ჩემმა შვილმა გააკეთა, ეს უკვე სახში მიხარია, სახში, თორედ ცესხლის ხაზზე როგორც მწვრთნელი ისე მიხარია. როგორია თქვენი სამზადისი? პირადად თქვენი? სამწუხაროდ არის რაღაც შეფერხებები სამზადისში, მაგრამ ვეცდებით რომ წლევანდელი წელი მთლიანად ამოვწუროთ, რომ ყველანაირად ჩვენ შევცვალეთ იარაღები, ელექტრონულ სასხლეტებზე გადავედით, ცოტნე ისევ დაუბრუნე მექანიკური სასხლეტი და ამან შედეგიც გამოიღო. მე ჯერჯერობით ისევ იქნება რაღაცნაირად, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს იარაღი და ნახოთ, ამოვკაჩავ, მე მგონი ბარჯიშების შედეგი იქნება. თუ თვალმა არ მიმტყუნა, ესეც ხა ალბათ ასაკის ბრალიც არის და ცოტა პრობლემები მაქვს თვალთან დაკავშირებით. ეხა შევასორეთ ლინზები, იქ იყვნენ ჩამოსულები ფირმის წარმომადგენლები, რომელი ლინზითაც მე ვისვრი, სპეციფიურია, სპეციალურია ჩვენი სპორტის სახეობისთვის გაკეთებული, ჩემპიონის და კნობლოხის ფირმა გვემსახურება და მათ შემისორეს ლინზა და აი მეორე სტარტზე უკვე შედარებით უკეთეს შედეგი ვაჩვენე. გავიტონინო, აი საქართველოს მასშტაბით, თქვა ქუთაისის გარდა, თუ იგივე თელავში, თუ მოდის მოზარდი და თუ მატულობს მათი რაოდენობაც? აი თუნდაც მოყვარულის დონეზე. მოყვარულის დონეზე არიან, მაგრამ თელავს ძალიან კარგი ტირი აქვს. სამწუხაროდ ინვენტარი არ აქვს. ეხლა ჩვენ შევიძენთ ინვენტარს, უკვე მოლაპარაკება შედგა ჩვენსა და იმ ფირმას შორის, რომელთაც ვისვრი და წარმოიდგინეთ 1800 ევროიან იარაღებს ძლევენ 750. აი ამაზე იაფად არ არსებობს უკვე. ეს პირადად მე 10 ცალს შევიძენთ და გავგზავნით თელავს და ქუთაისს. იმიტომ რომ ინვენტარი არ აქვს, იარაღი არ აქვს, ორი იარაღი აქვს თელავს და ორი იარაღი 9 ფარზე, როგორ უნდა ავარჯიშონ ბავშვები? მოდიან, არიან სურველები, მაგრამ მათ ინვენტარი ჭირდებათ. თქვენს კლუბში მატულობს მოზარდი? მატულობს, დიახ, მატულობს. ძალიან კარგი ტენდენცია გობა, გოგონები, ვაჟები სულ ერთია 12 წლიდან, ყველა მსურველს ვიღებთ. ყველანაირი უკვე პირობა აქვთ იმისთვის, რომ კარგად ივარჯიშონ, ნება
სრული ჩაატარონ სრულად ვარჯიშები, უკვე 12 ფარი გვაქვს და ნაკრებს არ უშლის ხელს, ნაკრები ძალკე ვარჯიშობს იმ კომპიუტერებზე, რომელიც შევიძინეთ წინასწარ და ეხლა გავაკეთეთ და ამონტაჟეთ და ვარჯიშობთ ამაზე. გავატონინო მწვრთნელები, ჩვენ ვთქვით რომ ჩვენი სტუმრები მათთანაც ისაუბრებენ, სემინარსაც ჩაუტარებენ. დღეს ვთქვით რაოდენობის მწვრთნელია დაკავებული ჩვენს ფედერაციაში. ჩვენ მწვრთნელები თბილისში ჩემ კლუბში 4 მწვრთნელია. ასევე ფიზკულტურის ინსტიტუტში თუ უნივერსიტეტი რაც ქვია ახლა სპორტის უნივერსიტეტში 2 მწვრთნელია. არენა 1-ზე 3 მწვრთნელი მუშაობს, თელავში 3 მწვრთნელია, ქუთაისში 4 მწვრთნელი მუშაობს და ბათუმში გვყავს ჩვენ 3 მწვრთნელი, მაგრამ სამწუხაროდ ბაზარა გვაქვს. რამდენიმე წელია მიდის მოლაპარაკება და მონდომებას ვერ ხედავ, რომ იქ იყო ტირი უნივერსიტეტის ტერიტორიაზე და გვინდოდა მისი აღდგენა. რამდენჯერმე შევხვდით რექტორს, ან გამოიცვალა რექტორი, ახლა ხელახლა ახალ რექტორს და არ იძრის ეს. არა და აჭარის რეგიონი ძალიან ნაყოფიერი იყო გუნდისთვის, ყოველთვის გვაძლევდა კარგ სპორტსმენებს და ავსებდა გუნდს თავიანთი წარმომადგენლებით. სამწუხაროდ ჯერ კიდევ გვყავს იქ მწვრთნელები, რომლებსაც ყოველწლიურად უტარებთ სემინარებს, რომ არ ჩამორჩნენ იმ სიახლეებს, რომელიც განიცდის სპორტის სახეობა და უცხოეთიდან სულ ჩამოგვაქვს ეს სიახლეები და ჩვენმა ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა ორჯერ დაგვაფინანსა და გაგვიკეთა სემინარი უცხოელ ექსპერტთან ერთად და ამ მოწვეულ სტუმრებში ყავდნენ აჭარის წარმომადგენლებიც. ასევე სამეგრელოს რაიონში დავკვირდნენ, რომ გავაკეთებთ ტირს, ასევე 10 მეტრიან ტირზეა ლაპარაკი პნევმატიკური სახეობის, რომელიც ძალიან იოლია მისი მოწყობა და ყველანაირად ფედერაცია სხვანაირად შეეცდება ხელი შეუწყოს ინვენტარით მოამარაგოს. მხოლოდ არის ადგილი გამოსაძებნი და ელემენტარული პირობები შექმნა. გავატონინო, მსმენელი გველოდება, მოდით მას მოსმინოთ. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. სალამუშვიდობის. მოგესალმებით. ორთვის უკნიდან ტექსები რომ ამოდის ავტომატურად და უნდა დაამტვრით. აი ამ სახეობას რა ქვია? სასტენდო სროლა. სროლის სახეობა ფედერაცია აერთიანებს ორ სახეობას, როგორც ტყვიის სროლას, ასევე სასტენდო სროლას. დიახ, სასტენდო სროლის ბაზა არის ზღვის ტერიტორიაზე, თბილისის ზღვის ტერიტორიაზე, სადაც უკვე მუშაობენ იქ მწვრთნელები, არის რამოდენიმე კლუბი შექმნილი და ეხა ინვენტარიცაც ამარაგებთ, რომ გააგრძელონ მათ ნაკრებმა ვარჯიშები და იქ მიდის ბავშვების მიღება. გავატონინო, აი სალიცენზიო სისტემა დღეს ვთქვათ რამდენად აკმაყოფილებს და არის თუ არა რაღაც შესაძლებელი ან აი გასაუმჯობესებელი თუ კი ვიტყვით, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც საუბრობდნენ რომ ვიღაც იჩაგრებოდა, ვიღაცას ვთქვათ არ ქონდა ეს ყველას არ ქონდა სრულად მოპოვების შესაძლებლობა ლიცენზიას გულის ოლიმპიურ თამაშებზე. ყოველწლიურად მკაცრდება, რადგან რაოდენობა ნაწილეთა მთლიანად ყველა სახეობაში აკლდება, ამიტომ გამკაცრებულია ლიცენზიების მოპოვების წესი. ასე არის წლევანდელ წელსაც. ახალი პირობებია ფინალური ჩვენთან ფინალში მონაწილეობის, ამიტომ ფინალში მოხვედრა არ ნიშნავს იმას, რომ აი სხვა სახეობაში, თქვა ჭიდაობაში, ფინალში რომ მოხვდები, ვერცხლის იქით აღარ გადავარდები და ჩვენთან რეკორდით, მსოფლიო რეკორდით შეიძლება ფინალში შეხვიდე და მერვე დარჩე. იგივეს ვიმეორებ რაც რიოში, მაგალითად ჩემი მაგალითი, ხო? ერთნაირი შედეგით შევედით მე და ანა კორაკაკი საბერძნეთიდან, მან მოიგო ოლიმპია და მე მე-6 ადგილზე დარჩე. თუმცა 10-დან ბოლო 100 ქულა გავა, 100-დან 100 გავაკეთე. მან 1-7-იანი გააკეთა, 1 საერთოდ აცილა ფარს და მან მოიგო. აი ეს ასახსნელა ძალიან რთულია და ამიტომ აქ ცოტა ფორტუნა, ცოტა კი არა, ძალიან გვიჭირდება ფორტუნა, რომ გაგვიმართლოს.
და თუ არის საუბარი იგივე საერთაშორისო ფედერაციასთან, რომ რაღაც დაიხვეწოს და შეიცვალოს. სხვათაშორის საერთაშორისო ფედერაციაში ძალიან დიდი ავტორიტეტით სარგებლობ, მისმენენ მაინც და პასუხსაც მცემენ ხოლმე ჩემს წერილებზე, როდესაც სხვა ფედერაციები შეაყირებენ, რომ ჩვენ პასუხის ღირსადაც არ გვთვლისო საერთაშორისო ფედერაცია. მაგრამ ერთ წამში რომ დაინახეს მე მთელი ელიტა, მთელი მსროლელების, ვაჟები, გოგონები, თოფოსნები, პისტოლეჩიკები ერთად შევკრიბე მიუნხენში და ჩავატარე დიდი კრება, ამის მერე დაფიქრდნენ და თქვენს რომ ტოკიოსთვის ჩვენ უკვე ვერ შევცვლით ვერაფერს, მაგრამ შემდგომში ვითანამშრომლოთ, რომ გავაუმჯობესოთ ეს აბსურდული წესები, რომელიც დაგვიწესეს ამ ფინალში. დიახ, მსმენელი გველოდება კლავ, გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონინე, ასევე თქვენს თურმე ქალბატონინოს მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველი რიგში აი გამეხარა დღეს ქალბატონინემ დილის გამოსცა, რომ თქვენ მოვაჟმა გამარჯვა საერთაშორისო ტურნირში, ხო, რაც არის მოვიდა. დიახ. და ძალიან გასახარელია და კეთილი იყოს მისი ასე აღმასვლა ყოფილიყოს ყოველთვის. და მაგ ასე შეკითხვა, აი ახლა ჩამოდიანო ეს თქვენი ყოფილი მოწინააღმდეგები ალბათ მეგობრებიც კიდოს გერეთ ყარ შეიძლება ამახინდებოდეს და ეს რამიზნით ჩამოდია ვერ გავიგე და მეორე აი ძველი სროლელებიდან აი ქველიაშვილი ვიცი აი ადრე კითხეთ თქვენ პაპავა ვიცი აი დანარჩენები მატოიანი მაჩხანელი ეს ვინ არიან ახლა ეს ივნაიშვილი და ასე ბევრი იყო მაშინ ვინ არიან ახლა ჟენტი კი ბატონო, კარგად არიან, აი. დიდი მადლობა. კი ბატონო, ძალიან თქვენი. დიახ, როგორც ახსენე, ჩვენი ფედერაცია მოიცავს როგორც ტყვის სროლას, ასევე სასტენდო სროლას. სასტენდო სროლა ეს არის ის სახეობა, რომელიც თეფშებზე ისვრის და ტყვის სროლა ეს არის გაჩერებულ ფარზე, გეკოს რო ისვრიან და პნემატიურ იარაღს რო ისვრიან. ამიტომ ქველიაშვილი იყო ტყვის მსროლელი, პაპავა იყო ტყვის მსროლელი. ხოლო მატოიანი, ჟღენტი, ნაიშვილი, ქვათაძე, ესენი იყვნენ მაჩხანელი, ესენი არიან მესტენდურები, სტენდზე მსროლელები, ესე იგი თეფშების გატეხვას რო ეძახით, აი ამას რო ისვრიან. სამწუხაროდ მატოიანი ჩვენ ძალიან დაგვაკლდა, დიდ პატივს ვცემდით, ასევე მაჩხანელიც წავიდა ამ ქვეყნიდან, მაგრამ იმნაიშვილი, ჟღენტი ცოცხლები არიან და ჩვენს ფედერაციაში გვერდით გვიდგანან ძალიან მყარად. დიახ, რაც შეეხება ჩვენი სტუმრების. ჩვენი სტუმრები ჩამოდიან, ჩემი დაბადების დღეა ხვალ. ამასთან დაკავშირებით მოდიან, ასევე მე და ჩემ მეუღლეს სამრიცხვში გვისრულდება 25 წელი ვერცხლის ხორწილი გვაქვს და ამასთან დაკავშირებით მოდიან თან უნდათ რომ ჩვენ ქვეყანაში დაანახონ ჩვენ თავრობას რომ ესეთი ბუმბერაზი სპორტსმენები გვცემენ პატივს და მოდიან ჩვენთან რადგან მხარი დაგვიჭირონ ჩვენი სპორტის აღორძინებაში და თავრობა მოდნო მაინც ყურადღება გამოიჩინოს ჩვენს სახეობის მიმართ. მე მარტო არ ყოფნივა. ეხლა მოდიან. იმედია შეხვედრებიც იქნება და დაგეგმილია. შეხვედრები დაგეგმილია ოლიმპიურ კომიტეტში 2 რიცხვში 4 საათზე იქნება იქ შეხვედრა და სამში უკვე ჩვენი ღონისძიება ჩატარდება და 4-ში ისინი უკამბრუნდებიან, იმიტომ რომ ხო გეუბნებით ევროპის ჩემპიონატი ცხვირწინ გვაქვს ამოდენიმე დღეში. დიახ. ქავტონინო, აი რომ განვითარდეს თქვა ეს სახეობა და სახელმწიფოს ინტერესი უფრო მეტად იყოს გასაგებია ფინანსები, მაგრამ მაინც ახლა ჩვენი ფედერაციის პრეზიდენტი, რომელსაც შევთავაზეთ და სათავეში ჩადგომოდა ამ ფედერაციას და ცოტა აეღორძინებინა თან აუხსენით რომ რა თქმა უნდა საქართველოში პირველ ადგილზე მაინც ჯიუდო ჭიდაობები სახეობები ძალოსნობა დგას, მაგრამ შემდეგ მედლების რაოდენობით წარმატებებით მოდის სროლის სახეობები. დაინტერესდა ეს ადამიანი, ეს გახლავთ თამას სომხიშვილი, რომელიც გახდა ჩვენი ფედერაციის პრეზიდენტი და ძალიან დიდი ენთუზიაზმით ჩაერთო ამ საქმეში, ცოტა გაერკვა რა თქმა უნდა სპეციფიკას და მონდომებულია ყველანაირად, აი მეცენატია ეს ადამიანის და მონდომებულია ყველანაირად ამ ქვეყანაში გააკეთოს კეთილი საქმე და აღორძინოს ეს სახეობა.
Ամուսմանելի գոլոդեպա, գիսմենտ կամարջոբամ։ Կամարջոբամ։ Մոգեսալմապիտ։ Մինոս ուլոց սավխալին էր դաբադիվի ստղես, բրավոլց արմատևև, մի խտարվուլ ստակ, իբերով միախթի ուսալի են վերի, ես արգոս Ուղրմեսի մադլուպա, կոյլաս ուղթի ուղրմես մադլուպաս, վինց գայզի առաջույանի սիխարուլի դա, վիցիրո տելիքոյ խանա մի խողղթույս գերդից միտգաստա, պատարած արմատ տեպաստում մի ուաղծավ, թիմցուչի այդ ամերծ նացնովիտ ու ուծնովիրով, ոտնավ մայնց պատարասի խարոս ռովանի չեպ չեմ կողգից առումատ գնես ամիտվար բետնի էր։ Հիաս ասրովի թանդակոշիրը բիտ խոմար արիսրայի մեսի եխրեկավատ, խոյլ ազեպտ կիրուն է ուլի թեմա։ Մոգլետ կետ ուտի միտոր դավի գալի ուկի ամասել ապարագի։ Կավտոնին, իգի վտկատ դղես արիս ռիալ ուրատի շեսած լեպլուպորում, չու ենսք ուեղանաշի սացրթան մոս ամզատեպել, դետ պիլիշիտ, կու ենսք ուպշի չատարդես չեկրեպ Արգանիզեպաս եմի տոմրոմ չու են ձելս գուակ զալի արդուլի ձել իմ սոպլիո չեմպիոնատի գուակ դիդ իմ սոպլիո չեմպիոնատի ես էվ է ձախիտ իմի տորով չու են տան ոտխ ձելի ձաչի էրտխել տադրիպամ սոպլիո չեմպիոնատի չամովալ տտկենտան շեկրեպ էպսի, դավի գալեց խատաս խակետիքի ծիարուլիտ գույնդը սակարտոյլոշի չամոսուլակ, ջերկի դեվ գուակուս, գեմրի էլի, սաճմելի, սուպտա հայրի, դա գուակ առագուակուս պայսա, տուրիզմից աղորձին դեպ ամիտ, իս է դաց վիձախի, արձետ թլիանի ծենտրալիզեպուրի բազա առագուակ, սատաց խոյլա սպորտի սախեղովա էրթատ թավսի խրիտես, արգա գվաչնի է ջերջերովից ակարտոլոշի, խոյլամ գվաճոպա, սոմխետմա խոշելի բա շեվ է դարոտ, շետեք էպի գույնդա, մածի ուպրո մաղալի, մագրամ շխելի շեցխովա արգույնդա։ Սոմխեցից դա ազերբայիճանշից պակտրոտ ասիխո սախեմցիպոս պրիորդատի կավտոնինորոմ ամսախեղոբիս Սրոլիս կանվիտ, Սրոլիս ախեղոբեպիս կանվիտարև, այս արի ստրատեկ գյուլի սպորտի սախեղոբամ թելի ռիգի կոյղնեպիս տույս, շոյից արի ստույսաց կեի, նեյտրալուրույա ես կոյղանամ, թելի մսոպլիո իծավսամ շո� Ակետան բևրի արի կարգի սպորձմենի, մագրամ վինց արգամովը մաղալի կլասի սպորձմենի, մատիցիան երախտան մոպխրովը զատարիան կոյխնիս տացույստույց, տավ տացույս ունարիան ուպաս կոյխանա նեբաղ օպլոպիտ մոսախլովաշի զրդիս։ Այդ նեբաղ ոպլոպից դիս, իմ տորիս ին թավիտոն միդիան եմզադեպյան առավին առաձալ էպ դիմատ, մագրամ ամիստույս արիս ձալիան բևրի բազեպի շեքմնելի, չու են ակը արվիտ խոտամ գիա բազեպիս գակետեպաս, ատ մե� Այս պինասուրատաց մոմ գեբիանի իքնեպա։ Հատքմա ունտա։ Հեգիոնիստույս։ Այդ էխլա մեխործևոն են գազախեպի։ Հատու դագույմ ալ է, թու նոյմբերշի շեջիբրի կոնդատ։ Ազրբայջան շեվի գավիտ չու են բակոշի շեկրեպազ է, դա դիդի սիամոնովի չամովի դոդի սակարտոյելոշի։ Թիտոն Ազրբայջանից գունդիսան չամովի դա, չու են տա շեջիբրս է մի գոմոնացիլ է ուպատա, ազախեպի գնան բակոշի, դա տերիլիտ կասկներ, հատ սիտքոր միսև ամբոպ տերիլիտ, ռով դալիան դիդի սորուլի կոնդա տակ չամոսուլիս, մագրամ չու են վերմի վիղետի, միտորով բազա առակուկար։
ანუ ეს არის ერთადერთი ძალიან სერიოზული პრობლემა. აქ რომ იყოს, აი, არ ვიძახი გაბალის დონის აზერბაიჯანშია გაბალა, ან ბაქოს სასროლეთი, არ ვიძახი, ეს ძალიან მაღალი კლასის სასროლეთები, აი ძალიან მაღალი, ვერ ვიტყვი, რომ ვერ გეტყვით, რომ ვერ აგიხწერთ, ძალიან კარგი ბაზები აქვს. არ ვიძახი ამ დონის სასროლეთებს, მაგრამ შედარებით იაფასიანი, შედარებით სოხუმში არ ქონდა ჩვენ ჰაი კლასის ასროლეთი, არ ქონდა არანაირი მაღალი კლასის, მაგრამ იმდენად კარგი პირობები იყო, ზღვა იქვე იყო, კარგი კვება, კარგი ჰაერი და ეს ბუნებრივად გაძლევდა კაკაჟების საშუალებას და შედეგებიც შეკრებიდან შეკრებამდე იზრდებოდა. ყველა რესპუბლიკიდან ჩამოდიოდნენ, იქ დახურული ბაზა იყო და სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს არ უშვებდნენ, თუმცა ძალიან დიდი სურვილი ქონდათ. და ეხლა გახსნილია და ერთი ბაზა რო იყოს, თუნდაც იმ თბილისის ზღვაზე ტერიტორია არის, უბრალოდ აშენება და მოწყობა საჭირო. ივლიან მთელი წლის განმავლობაში დატვირთული იქნება იქ ბაზა. ხავტონინო, ჩვენი მსმენელი გვეკითხება ჩვენს ვებგვერდზე, ფიზიკურ აქტივობას და დატვირთვას და მზადებას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს? გეტყვით, რომ ჩვენ დღის პირველი ნახევარი მიდის ტექნიკურ მზადებაში, ანუ სროლაში მზადება, ხოლო დღის მეორე ნახევარი აუცილებლად ეთმობა ფიზიკურ მზადებას, იმიტომ რომ ფიზიკური სიძლიერე გვაძლევს ჩვენ გამძლეობის სიძლიერეს. ჩვენ სპორტში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გამძლეობას, როგორც ფიზიკურს, ასევე ფსიქოლოგიურს. ვიცით, რომ ენერგია ფსიქოლოგიურ გამძლეობაში უფრო მეტი იხარჯება, ვიდრე ფიზიკურში, ამიტომ ფიზიკურად უნდა აუცილებლად ბევრი ვივარჯიშოთ. ეხლა მე არ ვამბობ, როგორც ძალოსნები ვარჯიშობენ ასეთი წონების აწევის, არ გვჭირდება, მაგრამ აუცილებელია ყოველდღიური საათნახევრიანი, ორსაათიანი ფიზიკური დატვირთვებში ვარჯიში, რადგან პულსაციას მიეჩვიოს გულის ცემა, იმიტომ რომ ჩვენთან შეჯიბრზე გულის ცემა 160-დან 220-მდე იწევს და ამას უნდა გაუძლო ხელი არ აგიკანკავდეს ასეთ პულსაციის დროს, ძალიან რთულია მის გაკეთება, რომ დაუწიო და თავის ფლობა შეძლო, რომ პულსაცია და შეძლო, რომ შენი ორგანიზმში მოთოკო ეს ემოციები და დაწიო პულსაცია. ამის სხვადასხვა მეთოდები არსებობს და ამას ვიყენებთ და რა თქმა უნდა, ეს ფიზიკური დატვირთვა ჩვენ გვაძლევს გამძლეობას, რადგან მთელი დღის განმავლობაში მიდის შეჯიბრი, ჯერ ერთ სახეობაში, მეორე სახეობაში, ფინალში შესვლა, ფინალში დატვირთვა, ემოციური დატვირთვა იმდენად დიდია, რომ თითოეულ შეჯიბრის მერე 2-3 კილოთი ნაკლები გამოდის სპორტსმენის ცეცხლის ხაზიდან. და აი, წონასაც თუ აქვს მნიშვნელობა? წონას არა აქვს. არა აქვს წონა შე. კვების რეჟიმიც კი ბატონო. კვების რეჟიმი აუცილებლად სპორტსმენი უნდა იკვებებოდეს პირველ რიგში თავისი რეჟიმით, თავისი არა რეჟიმით. 3-4 ჯერადი კვება უნდა კონდეს, 3 ჯერადი მინიმუმ თავის ხილით და იმ შემადგენლობით, რომელიც რა თქმა უნდა მხედველობის აღდგენას უწყობს ხელს. დია. ქავტონინო, აი, როდესაც თქვენ ბრძანებთ, რომ დღეს უკვე გოგონები და ვაჟები გაუთანაფრდნენ, თქვა, სროლის რაოდენობით, რატომ, ანუ რითხსნიან ამას საერთაშორისო ფედერაციაში? ა, ვიცი, ატეხილი ერთი ამბავი ამ გენდერული თანასწორობის გამო. და ჩვენ ალტერნატიული წერილი მივწერეთ, რატომ მაინდამაინც 60 გასროლა უნდა ვისროლოთ, როგორც მამაკაცებმა? აცი, მამაკაცებმა ისროლონ 40 გასროლა, როგორც ქალებმა ხო შეიძლება? იმიტომ რომ ძირითად ვარჯიშს უკვე დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს, თავარია საშუალო შედეგი აჩვენო და შეხვიდე ფინალში. ამისთვის არ არის საჭირო ძირითადი ვარჯიშზე ძალიან ბევრი ისროლო. ხო, 40-იც საკმარისი იქნებოდა, რომ ეჩვენებიათ ის შედეგი და შესულიყვნენ ფინალში, როგორც ვაჟები, ასევე ქალები. მეორე კიდე წერილი მივწერეთ საერთაშორისო ფედერაციას, მსოფლიო ჩემპიონატებზე და ევროპის ჩემპიონატებზე ყველა სხვა წარმომადგენლები, ესე იგი ქალები, კაცები, თოფოსნები და პისტოლეტის მსროლელები, გარდა პისტოლეტი ქალის მსროლელების, ისვნიან როგორც ოლიმპიურ სახეობებს, მის დისციპლინებს, ასევე არაოლიმპიურსაც. და მხოლოდ ქალი პისტოლეტჩიცები, ესევე ძახით, არისვნიან არცერთ არაოლიმპიურ სახეობას. და ამაზე მივწერეთ, მაშინ თუ გენდერულ თანასწორობას ადევნებთ, თუ აღარც და გინდათ რომ გაათანაბროთ, რატო არ ვისურვებთ ჩვენც მაგალითად არაოლიმპიურ სახეობას? სადაც საბჭოთა კავშირის დროს იყო ეს დისციპლინები, ხოლო საბჭოთა კავშირის ჩემპიონატებზე. და აი, ავიცი პასუხსველით.
იმედია ისე გადაწყდება, როგორც თქვენ თავად აი ამ ელიტარულ სპორტსმენებს უნდათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი აზრი. მნიშვნელოვანია, სად ორი შანსი რო გაქვს მსოფლიო ჩემპიონატზე ან ევროპის ჩემპიონატზე, თუნდაც ოლიმპიურ თამაშებზე არ გამოვა, მაინც ორი შანსი რჩება. მაგრამ ორი დისციპლინა გაქვს ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატზე. სად ოთხი რო გექნება? სოფლიო ჩემპიონი, სოფლიო ჩემპიონია, გინდა არა ოლიმპიურში, გინდა ოლიმპიურ სახეობაში. დიახ. ქავატონინო, აი ოლიმპიური თამაშები რამდენად რთული იქნება? თქვენთვის პირადად. ჩვენთვის ჯერ პირველი დავალება და გვაქვს რომ ლიცენზიების მოპოვების რთულეს გადავლახოთ და შევძლოთ, გავიმეოროთ თუნდაც რიოს შედეგი, თუმცა მე მაინც იმედი მაქვს რომ ცოტა გოგონების თუ წამოგოშველებია შესაძლებელია. ყველაფერი არის დასაშვები და შესაძლებელი და რთული არ იქნება იმ ხრივ რომ აზია ყოველთვის ძალიან მაღალ დონეზე ატარებს ყველანაირ შეჯიბრებებს, მითუმეტეს იაპონია, ეს იქნება ძალიან მაგარი ოლიმპიური თამაშები. ანუ სიურპრიზებსაც შეიძლება ველოდოთ და ახალი სახეების წარმოჩენასაც. რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის იქნება, ახლა 4 წელი საკმაოდ დროა რომ გამოჩნდეს ახალი სახეები, ახალი სპორტსმენები, თუმცა ეს ახლები არ იქნება. ჩვენ ვინც მონაწილეობთ ამ თუ იმ შეჯიბრებებში, ვიცნობთ უკვე ყველას, იმიტომ რომ ახალგაზრდებსაც ვადევნებთ თვალყურს და დიდებსაც, მაგრამ უკვე რომ გაამყარებენ თავიანთ შედეგებს ეს ახალგაზრდები, აი მერე ვეძახით მათ ახალ სპორტსმენებს. დიახ. ქავატონინო, აი ეს ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა და როგორც იუბილარმა ერთი თქვენი გამორჩეული შეჯიბრი მინდა გაიხსენოთ. მართალია იუბილარი ხვალ ხართ, მაგრამ წინასწარ ვისარგებლებ შემთხვევით. შეჯიბრი, რომელიც თქვენთვის აი ყოველთვის არის რაღაც სხვა. ახლა გაგიკვირდებათ და ეს ალბათ სეული მინდა გითხრათ, იმიტომ რომ სეულის ოლიმპიადაზე ვერცხლის მედალი რო ავიღე, გავსკდი ტირილით. მსოფლიო რეკორდით ავიღე ვერცხლის მედალი, მაგრამ ძალიან არ დამნანებია, იმიტომ რომ ოქროს მედალი მაშინ იასნა ზეკარიშმა მიიღო. ეს შედარებით ნელი სროლებია, პრემატიური არაღისიდან სროლა და ვიცოდით რომ იასნა ნელ სროლებში უფრო ძლიერი იყო ვიდრე სწრაფში. წინა დღეს ზორედ იასნას მოუგვე ოქროს მედალი, თუმცა ერთნაირი შედეგებით შევედით ფინალში და სპორტული იარაღიდან, რომელიც უფრო ჩქაროსნული სროლად ითვლება, იქ უკვე მაშინ მე მოუგე ოქროს მედალი. მან მესამე ბრინჯაოს მედალი აიღო და ერთი დღის შემდეგ რევანში გამიკეთა პნევმატიური იარაღიდან სროლაში. მაგრამ მე მქონდა მსოფლიო რეკორდი და ხო გეუბნებით, იმდენად დამენანა რომ შესაძლებლობა შანსი გაუში რომ ჩემთვის არაფერი არ იყო ის შედეგი და ოქროს მედალი გაუში ხელიდან და გავსკდი ტირილით. ანუ მაინც ეს გქონდათ ხო რაღაც ეს მომენტი? დღემდე გახსოვთ მოკლედ და მოგყვებათ. მახსოვს, კი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი შანსი იყო რომ ორივე ოქრო ყოფილიყო. ქავატონინო, აი როდესაც პარალელს ავლებთ ასაკზე, თქვენსა და ცოტნე შორის, ის უფრო სხვა ფსიქოლოგიის ბიჭია, ხო? ეცეთ რა არის, ჯერ ეს ერთიც ვაჟია. მე გოგონა ვიყავი. ის 18 წლის მოხვდა უკვე ოლიმპიურ თამაშებზე. მე 19 წლის მოხვდი და მოვიგე. მაგრამ მე ვერ შევადარებ იმ ხელის შეწყობას მე როგორიც მქონდა და ცოტნეს. მე ძალიან კარგი ხელი შეწყობა მქონდა, სავარჯიშო პირობებს ვიძახი, ყველანაირად ხელ მქონდა ხელ შეწყობა. რასაც ვერ ვიტყვი ცოტნეზე, მას ჩემთან შედარებით როგორ გითხრათ ძალიან გლეხურად რო ივარჯიშო სა ესეთ პირობებში და მან რო აიღო ლიცენზია, ეს იყო მართლა გმირობის ტოლფასი. მე არ ვიძახი როგორც შვილზე, მე როგორც სპორტსმენზე ესე ვსაუბრობ. აი მართლა იყო გმირობის ტოლფასი რა. ბოლო ლიცენზია გამოგლიჯა მთელ მსოფლიოს ხელით. ბევრისთვის ეს იყო წარმოუდგენელი, თქვათ აი იმ პირობების გათვალისწინებით, სადაც ის ემზადებოდა რომ ის ამას შეძლებდა. 10% ქონდა იმედი, სიმართლე გითხრათ. 10%. მაგრამ სულ გავიხსენებ ჩვენი მწვნელის მამაჩემის სიტყვებს ვახოსი, რომელიც ღმერთს ევედრებოდა ბოლო გასროლაზე, რომ აი ღმერთო ძალიან დიდი სიხარული მომანიჭე მთელი ცხოვრების განმავლობაში ნინოს სახით, ჩემი გამარჯვებების სახით. მცხვენია რამე გთხოვო, მაგრამ ძალიან გჭირდება და აი ეს შეასრულა ცოტნე. დღეს როგორი იყო და როგორია მამის რეაქცია, როდესაც ცოტნე დაბრუნდა მედლით, თქვა ყავს ორი ფინალისტი და ბატონი ვახო შეფასებები? ბატონი ვახო გვახდა ამ შეჯიბრს.
87 წლის ხდება 4-ში. დიახ. მაგრამ რა თქმა უნდა, არაფერი არ აწუხებს, მაგრამ მაინც ასაკი თავის აშვება და ცოტა გაუჭირდა და ამის მერე ალბათ ვეღარ წავიყვან შეჯიბრებებზე. თუმცა ჩვენთვის ის ძალიან დიდი გვერდში დგომა, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად ის ძალიან დიდი გამოცდილების მქონე ამ სპორტის სახეობისთვის და მე ვთვლი რომ ბახოს დიდი დამსახურებაა ცოტნეს ეს წარმატებები. და როგორი იყო მისი თქვა შეფასებები? გაუხარდა რა თქმა უნდა, არ ელოდა გამარჯვებას, ფინალში შესვლას მაინც ელოდა, მაგრამ გამარჯვებას არა. ყოველდღიური დევიზი, რომლითაც იწყებთ ვარჩის. შრომა, შრომა, შრომა და უზოგავი შრომა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენთან სტუდიაში. კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავთ ხვალინდელ დაბადების დღეს. აქვე ვსარგებლობ და დღეს ოლიმპიური ჩემპიონის ლაშა შავდათუაშვილის დაბადების დღეა, ვულოცავ მას და მე მჯერა, რომ თქვენ კვლავ იქნებით ოლიმპიადაზე ერთად და კვლავ იბრძოლებთ მედლებისთვის და წარმატებებისთვის. მოკლედ, მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობებ. ერთმა გისმინოს ელენა. მეც მიულოცავ ჩავდათუაშვილს დაბადების დღეს. ძალიან დიდი მადლობა. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.